თბილისის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის დაწყებამდე 126 დღე რჩება. Სამშენებლო სამუშაოების მიმდინარეობა დროში შეზღუდულია. Სამუშაოების ძირითადი ნაწილი კი შეუსრულებელი. Პროექტის მშენებლობის ხელშემშლელ ფაქტორად პროექტის ხელმძღვანელები ამინდს ასახელებენ. Ეს ამინდი თუქმის პრობლემას, აიმიტომ რომ გარეთ ინფრასტრუქტურა არაა მოწყობილი ბოლომდე, მაგრამ მიმდინარეობს ახლა მუშაობები და იქაც ყველაფერი გეგმა გრაფიკში ალბათ მოასწრებს. ტვსის გადამღები ჯგუფი დაინტერესდა რა ხდება მაშინ, როდესაც თბილისში წვიმს. ამ პერიოდისთვის სამშენებლო ობიექტებზე სამუშაო პროცესი შეფერხებულია. ბრიგადები ყველა ადგილზე არის და ყველა მუშაობს. დაგეგმილი გვაქვს მიუხედავად შეზღუდული ვადებისა, დაგეგმილი გვაქვს სამუშაოს დამთავრება თავის დროზე, როგორც არის მაისის ბოლოს. არ არის ახლა ისეთი ამინდები ჩვენთან საქართველოში, რომ ბეტონის სამუშაო და სამშენებლო სამუშაოები ვერ შევასრულოთ. მაგის შეიძლება შეგვაჩეროს 1 საათით. ამინდზე ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული, უთესაც ასრულებ გარე კონკრეტულად გარე სამუშაოებს. მაგრამ არის სამუშაოები, როგორც ახლა თქვენ თვითონ ხედავთ, ახლა გარე სამუშაოა, მაგრამ საშუალება გვაქვს, რომ სამუშაო მაინც არ შევაჩეროთ. თუნდაც ახლა ფასადზე, სადაც უკვე უსაფრთხოების მხრივ არ შეიძლება წუდამინში გასო, წვიმიან ამინში კონკრეტულად, ესე ვთქვა, ან თოვლში, ეს ხალხი უკვე ჩანაცვლებულია და დახურულად წინამოსამზადებელ სამუშაოებს ატარებენ. ესე ვთქვა, ესეა, თორე შიდა სამუშაოები ჩვეულებრივ ტემპში გრძელდება. კონკრეტულ მეორე სამუშაოზე, რა თქმა უნდა, შეჩერებულები არიან. ინფრასტრუქტურულ ობიექტებზე უამინდობის გამო მხოლოდ შიდა მოსაპირკეთებელი სამუშაოები მიმდინარეობს. საქართველოს მეტეოროლოგიურ ცენტრზე დაყრდნობით, შემდეგი 25 დღის განმავლობაში 22 დღე ცვალებადი მოღრუბლობით და წვიმით ჩაივლის. 2015 წლის ოლიმპიური ფესტივალის ჩატარება კი ამინდის კეთილ ნებაზეა დამოკიდებული, რომელიც არც თუ ისე საიმედო პროგნოზს იძლევა.